ასპინძის მუნიციპალიტეტში მტკვრის დონე კვლავ ყოველდღიურად იკლებს. მაცხოვრებლები ამბობენ, რომ პრობლემას მხოლოდ მდინარის დაშრობა არ წარმოადგენს. დღითიდღე ნადგურდება თევზის სხვადასხვა სახეობა, რის შედეგადაც ტერიტორია ბინძურდება. მოსახლეობა შიშობს, რომ შემთხვევის გამო შესაძლებელია სოფელში ეპიდემია გავრცელდეს. Და მარტო ეს პრობლემა არ არის, ეს წყალი კიდევ ეშველება, თევზი აღარა. აი რაც მოწყვიტეს სამი თვე ყარდა რა, ასე რომ ვთქვათ, აი მდინარე ვაფშე ეს თევზი დაიხოცა, რაც ლიფსიტა იყო დაიხოცა. და ეხლა რო ჩახვიდე, აღარც თევზია და არაფერი რა, ასე რომ ვთქვათ, ბინძურდება წყალი. ამ წყალით ყველაფერი ასუფთავებდა ჰაერს რამე. და ეპიდემია არის პირველ რიგში, აი ზამფხულში რა მოხდება არავინ არ იცის. სოფელ ფიას მაცხოვრებლები ამბობენ, რომ ზაფხულის პერიოდში აღნიშნულ მდინარეს სარწყავად მუნიციპალიტეტის არაერთი სოფლის მოსახლეობა იყენებს. ისინი ფიქრობენ, რომ მტკვრის დაშრობის გამო მათ პრობლემები შეექმნებათ, რადგან წყლის პერიოდში მდინარეში წყლის საჭირო რესურსი აღარ იქნება. მტკვრის დაშრობის მიზეზად ადგილობრივები თურქეთის ტერიტორიაზე ჰესის მშენებლობას ასახელებენ. მათ თითქმის წყლის მასა მეზობელ ქვეყანაში ავზის შევსებას ხმარდება. გავიგერო, სადაღაც გესია გაკეთებული და იქ აყავ წყალი. ეს გავიგე, სხვა არაფერი. Упро да упро დაიკლო წყალმა. ერთი კვირარი უფრო დაიკლო, უფრო განახევდა წყალი. და ეს წყალი სჭირდება ამ მოსახლეობას, ვრწყავთ. და რა უნდა ვქნათ, არ ვიცით. თავრობიდან არ მოსულა, არაფერი არ უთქვია. საქართველოს ტერიტორიაზე მტკვრის დონის კლებას ეხმაურება ასოციაცია მწვანე ალტერნატივა. მისი წარმომადგენელი ირაკლი მაჭარაშვილი განმარტავს, რომ პრობლემის მოგვარებას თურქული მხარე საქართველოს დეკემბრის თვეში დაპირდა, თუმცა მას შემდეგ ამ მიმართულებით არაფერი გაკეთებულა. ექსპერტი მიიჩნევს, რომ სახელმწიფო მეზობელ ქვეყანას ბიოლოგიური მრავალფეროვნებისა და გარემოს დაცვის შესახებ სხვადასხვა კონვენციაზე აღებული პასუხისმგებლობის შესრულება უნდა მოსთხოვოს, რადგან აღნიშნული პრობლემა მხოლოდ ასპინძის მუნიციპალიტეტში არ დგას. ირაკლი მაჭარაშვილის თქმით, მსგავსი სიტუაცია თურქეთ-საქართველოს საზღვარზე არსებულ მდინარეებთან დაკავშირებითაც აჭარაში. თურქული მხარის მიერ მდინარე ჭოროხზე არაერთი ჰესი შენდება. Სწორედ ზამთრის პერიოდში ხშირად ბევრი თევზისთვის არის ტოფობის ანუ ქვირითის დაყრის პერიოდი და მიგრაციას ახორციელებს მდინარის მიმართულებით. ამდენად სწორედ ზამთრის პერიოდში საკმარისი რაოდენობის წყალი არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი მდინარისათვის. გარდა ამისა, თუ მდინარეში მდინარის კალაპოტი დარჩა წყლის გარეშე, შეიძლება გამოიწვიოს პლანქტონის განადგურება. ანუ პრაქტიკულად საკვები აღარ იქნება შემდეგში წყალიც რო ჩადგეს თევზებისათვის და პლანქტონის ადგენას გაცილებით დიდი ხანი ჭირდება, ვიდრე თევზის მიგრაციას. ასპინძის მუნიციპალიტეტში მდინარე მტკვარმა კლება ნოემბრის თვეში დაიწყო. აღნიშნულ პრობლემაზე სახელმწიფომ ოფიციალური განცხადება დეკემბერში გააკეთა, სადაც ნათქვამი იყო, რომ წყლის დონის კლება თურქული მხარის მიერ ზამთრისთვის წყალსაცავების შევსებამ გამოიწვია და მას ჰესის პროექტთან კავშირი არ ჰქონდა. მას შემდეგ პრობლემა კვლავ მოუგვარებელია. საკითხთან დაკავშირებით ტელეკომპანია მეცხრიარხი გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროს დაუკავშირდა. არაერთი მცდელობის მიუხედავად აღნიშნულთან დაკავშირებით უწყებიდან პასუხი ამ დრომდე ვერ მივიღეთ.